January, February, March, April, May, June, July, August. Მოკლედ ყველაფერი დაიწყო მაშინ როცა დაიწყო პანდემია. გადავწყვიტე რომ ამ თბილისის ჩაკეტილობას გამერიდებინა ბავშვები და წავედით ბაკურიანში. და დაიწყო ზარები ჩემ ტელეფონზე ჩემი მეგობრების რომ აი რისთვის მიდიხარ და რატო მიდიხარ და იქ რა უნდა აკეთო და ბოლოს რომ თავი დაენებები და თუ ხარ რომ აი 20 კილოს დავიკლებ და ჩამოვალ თქო და ნუ აი ძალიან ირონიულად რომ აი კაი რომ დაიკლებ ჩამოდი. Diamond got out Twitter on Ragata Mizanu da Mesaharo, Medzulo, am Ragata, Sashinelli regime is twista Zustat Maxos Trero, Irot Shabati, da is Doutzere, TikTok, the Woodhari Wallace, Roll Shabbat, Noelo David, Coimitor, Irot Shabati, David's Red Frametsati and Dieta, the Sam Quirashugo, Davina, Heshedegiro, Minus Trakilo, and Umindodaro, you promoted Ragat Smeknara, Malek Levatamosoliko, Davdio, the Zalian Bell Strapina Bijabit, no Zalian. I am 8 kilometers. I should be able და კვები თუ კვებებოდი, ანუ დილას ვიკვებებოდი ისე როგორც მინდოდა, ანუ მთელი დღის განმავლობაში რაც მინდოდა რომ მეჭამა, ვიცოდი რომ უნდა მეჭამა მეორე დღის დილას. Და დილას ჭამდი და საღამოს უფრო ლაითად ვიკვებებოდი, უფრო პატარა პორციებით ვიკვებებოდი და პატარა ულუფები იყო, ოღონდ აი ცილების უფრო რა დატვირთული. Წყალს ვსვავდი დღეში 3 ლიტრას, 3-4 ლიტრას ვსვავდი, იმიტომ რომ მე ძალიან ჭარბი წონა მქონდა. Მე უფრო დავაკელი, რა თქმა უნდა, წონა რო დავიკელი. Სამი წლის წინ ვიყავი ძალიან დიდი წონა, სადღაც 18-19 კილო. Და დავიკელი და ეხა მერყეობ აი 67-დან 70-ის ფარგლებში რა. როგორც კი 1 კილოს მიმატებ, ეგრევე ვიცი რომ უნდა დავიკლო, თორემ ის წონა შეიძლება გავარდეს ისე. Თუ ვიცი რომ სადღაც მივდივარ და დასარღვევი დღე არის, ვარღვევ ხოლმე, იმიტომ რომ ვაბალანსებ რა მე ამ დღეებს. Და ესე ვახერხებ შენარჩუნებას. Ოღონდ აი ვცდილობ რომ ისე 18 საათიანით ვიყო რა. Მეგობრები არ მყავდა ნანახი, მხოლოდ ვიდეო ზარებით მყავდა ნანახი და იცოდნენ რომ ძალიან გამხდარი ვიყავი. ეგრეა? ხოდა. What? ზარ ნახევარ ხარ. ნახევარიც ხარ. ბავშვი ჩაქოს. გიში ხარ? პატარა ბავშვი. თქვენს ვიტორა ის. აი ხსენი. ვინ ახარ გოგო? რო იძახიან, რო აი ზუსტად იციან, რო კუჭი მოვიჭერი, ზუსტად იციან, რო რაღაც გავიკეთე. ვიძახი, რო გავიკეთე ყველაფერი, სადაც ზედმეტი კანი მქონდა, ყველაფერს ოპერაცია კოტე სულამანიზემ თავიდან გამაჩინა. Და ვიზახი რომ რატო დავმალავ კუჭით მოვიჭერე, ანუ რა დასამალია ხო? ანუ ბარიატრული ოპერაცია ჩვეულებრივად ყველა იკეთებს. მე ის წონა რაც ვიყავი აბსოლუტურად ისეთივე ადამიანი ვიყავი როგორიც ახლა ვარ. Absolutely, არანაირი შეზღუდვა არ მქონდა ჩემ ცხოვრებაში. ვიყავი ძალიან ბედნიერი, ძალიან ლაღი, ძალიან ბევრი მეგობარი ყველგან ვერთობოდი, ანუ არანაირი შეზღუდვა არ მქონდა. Კომფორტულად გრძნობდი ჩემ თავს იმ სხეულში, რაშიც ვიყავი. ცოტა უფრო სხვანაირად გიხარია ყველაფერი რა, აი რომ შეგიძლია რომ ყველაფერი ჩაიცვა, რაღაცა ლამაზად იყო, ისე იყო, ესე იყო, მაგრამ მაშინაც ხო გეუბნებით, აი არასოდეს არ ყოფილვარ დაკომპლექსებული და ეს ისევ ჩემი მეგობრების დამსახურება არის, ალბათ რომ ვუყვარდი ისეთი, როგორიც ვიყავი.